რა განაპირობებს ბავშვის ბედნიერებას. შეფასების ნაწილში და სურვილში არის ის, რომ მათი შვილი გახდეს ოლიმპიური ჩემპიონი და მსოფლიოს ჩემპიონი. მარცხის შემთხვევაში არ შეიძლება მშობელს დაეტყოს ის, რომ ვაი რა დაგვემართა, როგორ უნდა მიხვდეს მშობელი, რომ შვილისთვის ეს საქმე არ არის. მე არ მინახავს უნიჭო ქართველი ბავშვი. კვირიდან ერთი დღის შეფასებით რაღაც არ მოგეწონდა, იცი შენი საქმე არ არის ეს და თავი დაანებე დამამცირებელი სიტყვები თუ რაღაც ამითი ბავშვს ვერ უშველით. ჩემმა შვილმა რო წააგოსო რამეშიო, აი ნებიგან სპორტზე არის ყველაფერი, აი რამეში რო წააგოსო, მირჩენია რომ მოკვდესო ვიდრე თქვათ ის დამარცხებული ბავშვი მსხვერპლია. ვინმე გაჯობებს და მოგერევა და მოგიგებს შეხვედრას, მიდი და უთხარი მადლობა, იმიტომ რომ იმან დაგანახა სადიყავი სუსტი. გამარჯობა, ჩვენი მომდევნო ეპიზოდი თქვენს წინაშეა, ბედნიერი ბავშვი და დღეს გამორჩეული სტუმარი გვეყოლება საქართველოს ძიუდოს ნაკრების მთავარი მწვრთნელი ლაშა გუჯეჯიანი. მე მქონდა პატივი რომ მასთან ერთად მემუშავა მის შესანიშნავ წიგნზე, სენსეიზე, რომელიც მკითხველის წინ მალე გამოჩნდება, მაღაზიებში მალე ნახავთ მოკლედ ამ წიგნს. და ამ წიგნზე მუშაობის დროს ძალიან ბევრი საინტერესო რამ გავიგე ლაშასგან, როგორც მასწავლებლისგან, ლაშასგან, როგორც მწვრთნელისგან, როგორც მშობლისგან, რაც მე თვითონ როგორც მასწავლებელს ბევრ რამეში გამომადგა და გადავწყვიტე რომ ამ პოდკასტში ლაშა ყოფილიყო ჩემი სტუმარი. მადლობა ლაშა რომ მოხვედი. მადლობა მოწვევისთვის. შენთან საუბარი ყოველთვის კარგია ხოლმე, იმიტომ რომ რაღაცა ის საინტერესო მიგნებებამდე მე ყოველ შემთხვევაში მეხმარები რომ მივიდე და მე ეს დასაფიქრებლად ყოველთვის გამყვება ხოლმე კარგ ახნით. ჩვენ პოდკასტს ქვია ბედნიერი ბავშვი და იდეა არის სწორედ ის რომ რა განაპირობებს ბავშვის ბედნიერებას და როგორ არის ხანდახან ისე რომ მშობელი აღმოჩნდება ხოლმე შუა კედელი ბავშვსა და ბედნიერებას შორის. აი ამ თემაზე მინდა რომ ვილაპარაკო და შენ როგორც სპორტსმენებთან მომუშავე თავად უკვე ყოფილი სპორტსმენი, როგორ ხედავ აი თქვათ მშობლის როლს ამ ნაწილში? და მე გავშალოთ დანარჩენი თემები. მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანია მშობლის დამოკიდებულება, იმიტომ რომ ბავშვი ჩემპიონად და სპორტსმენად და პირველ რიგში პროფესიონალად უნდა ჩამოყალიბდეს ოჯახში. მშობლების დამოკიდებულება ხშირ შემთხვევაში გადამეტებულია, მესმის ეს სუბიექტური დამოკიდებულება შვილის მიმართ, მაგრამ აქ ძალიან სახიფათოა. ნებისმიერ ამბავში ჩემის აზრით არის ზომიერება და სწორი მიდგომები საჭირო, რომ პირველ რიგში ბავშვს თავისი საქმე შევაყვაროთ, შეუყვარდეს და მას შემდეგ გააგრძელოს რაც მეტად დახელოვნდება და იქნება მისი საქმის პროფესიონალი. ამას ძალიან ბევრი დეტალი აქვს, შემიძლია ჩემი შეხედულებებით, რა თქმა უნდა, ჩამოვაყალიბო ამასთან დაკავშირებით. კარგი იქნება ხო რომ გავშალოთ, იმიტომ რომ პრინციპში ძიუდოს ნაწილი ისეთია, ვისაც არ უვარჯიშია განსაკუთრებით, მან უფრო მეტად იცის, რომ ფიზიკურ დატვირთვასთან არის, რაღაც საკუთარ თავზე ცოტა მეტის გაკეთებასთან არის კავშირში. როგორ უნდა მიიყვანო ბავშვი, თქვათ, იქამდე რომ მისთვის ეს ტანჯვა წამებასთან არ იყოს ასოცირებული. აი შენ როგორც თქვათ მწვრთნელი, როგორც თავის მშობელი, აი როგორ ახერხებ ამას? მე როგორ ვახერხებ, ერთადერთი ის შემიძლია თვითონ ფორმულა, როგორი ბავშვი მსურს მე დარბაზში ვიხილო, ძიუდოში კერძოდ და არა მარტო ძიუდოში, ზოგადად ვფიქრობ ეს დამოკიდებულება და ეს მიდგომა ძალიან მნიშვნელოვანი არის ბავშვების აღზრდაში. რა თქმა უნდა, ბავშვები ისეთ ასაკში მოყავთ ძიუდოში, რომ დარწმუნებული ვარ 99% შემთხვევაში მშობლების გადაწყვეტილება და მშობლების სურვილია რომ შვილი დაკავდეს ძიუდოთი. შეფასების ნაწილში და სურვილში არის ის რომ მათი შვილი გახდეს ოლიმპიური ჩემპიონი და მსოფლიოს ჩემპიონი. აქაც ძალიან დიდი დისბალანსია იმ ნაწილში რომ შეიძლება ტრავმა ავკიდოთ ბავშვს. ვფიქრობ რომ გასაგებია ერთია ის რომ გინდა შვილი გახდეს ოლიმპიური ჩემპიონი, მეორე არის ეს როგორ უნდა გახდეს ოლიმპიური ჩემპიონი. ძირითად შემთხვევაში მშობლებს გადაწყვეტილი რომ აქვთ რომ მიიყვანონ ძიუდოზე და შედეგად მიიღონ ოლიმპიური ჩემპიონობა, ბავშვსაც როგორც მსოფლიო ჩემპიონს ან ოლიმპიურ ჩემპიონს ესე ეპყრობიან და ესე სჯიან. თუმცა აქ არის ერთი რამე დასაცავი რომ
ჩვენ შვილს პირველ რიგში უნდა შევაყვაროთ თავისი პროფესია, მაქსიმალურად უნდა დავეხმაროთ და პირველი ის რაშიც უნდა დავეხმაროთ, გავაკონტროლოთ რამდენად ისწრაფვის ის რომ მაგ საქმის პროფესიონალი გახდეს. არ შეიძლება მარცხის დაკნინება, არ შეიძლება შვილზე იმის დანახვება, რომ შვილი რამე საკვალიფიკაციო ეტაპზე ბავშვთა შეჯიბრებებზე მარცხის შემთხვევაში არ შეიძლება მშობელს დაეტყოს ის რომ ვაი რა დაგვემართა რა მოხდა ეს რაღაცა უბედური მშობელი ამის გამო არ უნდა ნახოს ეს ერთგვარად ძალიან დიდწილად აკომპლექსებს ბავშვს ძალიან დიდ პასუხისმგებლობას კიდებს და ვფიქრობ რომ მსგავსი ქმედებებით ძალიან ბევრი ბავშვი ვიცი რომელიც დაზარალებულა და ძალიან ბევრ ბავშვზე ვიცი და დარწმუნებული ვარ რომ უზომოდ ნიჭიერ და ტალანტური იყო მაგრამ ის რომ მშობლები მათ უკვე ხედავენ როგორც ოლიმპიურ ჩემპიონებს და იმ თამასას ზდიან მაშინ რომ მას მარცხის უფლება არ აქვს მას რომ რაღაცა ის რეჟიმი ტიტანური შრომა რომ გასაწევი აქვს და ის რომ შეიძლება ბავშვი ერთ დღეს დაღლილი იყოს და თქვას უბრალოდ რომ არ მინდა დღეს ვარჯიში და ესაც ჩვეულებრივი ამბავია და ეს უნდა გაუგოთ და როგორც მინიმუმ მშობელი უნდა ეცადოს ეს სიზარმაცისგან მოდის თუ რეალურად გადაღლილობისგან პირდაპირ ბავშვის აქციელს ერქმევა სიზარმაცე და ის რომ რაღაცას ფუქსავატობს და კრიტიკა მიდის, ძალდატანებით დარბაში მიყვანა მოყვება და ძალიან ბევრი ფაქტორი რაც დარწმუნებული ვარ ბავშვებს აზარალებს. ძალიან საინტერესო ხედვა, ეხლა მე ჩემ საქმეში გადმოვიტანე ასე ვთქვათ და მე ხო წერას ვასწავლი, ვაყვარებ ასე ვთქვათ მოზარდებს და მქონია შემთხვევა ესეთი რომ მშობელი რომ მოიყვანს შვილს განცდა აქვს რომ ვთქვათ 1 წლის თავზე აქედან უნდა წაიყვანოს ჩამოყალიბებული მწერალი 2 გამოცემული წიგნით და 3 მოგებული მითი რა ქვია ლიტერატურული კონკურსი. აი ეს განცდა ხელფეხს უკრავს ხოლმე თითქოს ხშირ შემთხვევაში ხა ძალიან ნაცნობი იყო ჩემთვის რაც თქვი და ძალიან საინტერესო იყო ამასთანავე რაღაც ფეხბურთის მატჩს დავესწარი ბავშვების თამაშს წავყევი ჩემ მეგობარს და მისი შვილი თამაშობს და რო ვაკვირდებოდი მშობლები როგორ შეძახილებით ასე ვთქვათ სტრესავდნენ ამ ბავშვებს რა აი ხა მე უყურებდი როგორც სასიამოვნო თამაშს ბავშვები თამაშობენ ფეხბურთს და რაღაცა ვთქვათ მინიშნება შეიძლება მიცე რომ მარცხენა ფლანგი აიყვანე რაღაც გააკეთე მაგრამ აი ეს ზეწოლა მშობლისგან ხო ძალიან მე რო ხა მოედანზე ჩემი თავი წარმოვიდგინე საერთოდ გამოვიდოდი ვერ გაუძლებდი მაგ სტრესს რა და აი შენ როგორც წვრთნე ხა შენ არა გაქვს შეიძლება პატარებთან ესე უკვე კომუნიკაცია მაგრამ ვთქვათ ის ადამიანები ვინც აი ამ სფეროში არიან და ბავშვებს წვრთნიან აი წვრთნელმა რა უნდა ქნას ხა ობიექტურად რაღაც მომენტამდე ის ბავშვთან დროს ატარებს მაგრამ სახლში ხო არ მიყვება მშობელს აი ამ დროს რას აკეთებს წვრთნელი აი მას რა ფუნქცია შეიძლება ქონდეს თუ ჩემი გადმოსახედიდან შევაფასებ ამ ფაქტს წვრთნელი ძალიან ბევრს წვალობს იმიტომ რომ მისი აშენებული რომელიც სახლში დაუნგრიეს ახლიდან ააშენოს ან ახლიდან შეალამაზოს და ახლიდან გადაარჩინოს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემი ნაშრომი სახლში რამდენად სწორად იქნება აღქმული, რამდენად შეარგებენ იმ სწორ ნაშრომს. ძალიან ბევრი მშობელი ვიცი, რომელიც საერთოდ არ ერკვევა მაგალითად ძიუდოში, არანაირი გამოცდილება, არანაირი ტრადიცია ოჯახს არ აქვს. მე ერთი მიმართულებით ვარიგებ სპორტსმენს, რომელიც აუცილებელია და მისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ამ მიმართულებაში და სახლიდან მოდის რომ ამა ჩემმა მითხრა ესე უნდა გააკეთო. მშობლები რაღაც ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანია რომ შვილებს თავიანთი მიუღწეველი ოცნებების და აუსრულებელი ოცნებების მსხვერპლი არ გახადონ შვილები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და პირველი და ყველაზე მთავარი ალბათ შვილებს როგორც საკუთარ ნივთებს არ უნდა შევხედოთ. შვილები არიან პიროვნებები, რომლებიც იბადებიან პრინცებად და უნდა მიუყვეთ რომ გახდნენ მეფეები. ალბათ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი. ზუსტად ეგრე არის. ზუსტად მაგ რაღაცა მაგ აზრზე არის ბოლო წლებია უკვე ჩემი ასე ვთქვათ კონცეფცია ცხოვრების ჩამოყალიბებული. მაგიტომაც მიხარია ხოლმე ჩვენ რომ ლაპარაკობთ რაღაცა თითქოს ერთი თაობის ორი ადამიანი რაღაცა ერთნაირად ხედავთ ხოლმე გარკვეულ პრიზმაში რაღაც აღზრდის პრინციპებს და ეს ძალიან მახარებს, იმიტომ რომ შენ ხარ ადამიანი, ვისაც პრინციპში ამ თვალსაზრისით აზრი მოეკითხება, იმიტომ რომ ხუმრობ ხოლმე რომ იაზონებით არ იმედი, სადაც ოქროს ხედავს, მოაქვს სახში ოქროს საწმისი
წაიღო იასო და შენს ფაქტობრივად სადაც კი რამე ოქრო გაიჭაჭანებს ხოლმე ყველაზე მეტი ოქროს მომტანი ჩვენი ქვეყნისთვის და ყველაზე მეტი ოლიმპიური ჩემპიონის და მსოფლიო ჩემპიონის შემოქმედი ადამიანი ხარ და მაგ ხრივ შენი აზრი კიდე ორმაგად მნიშვნელოვანი არის. ლაშა რა მაინტერესებს იცი კიდევ ერთი საკითხი როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი რომ თქვათ ის საქმე რასაც ბავშვი აკეთებს თქვათ დავყავს სპორტზე ხო ხანდახან არის რომ მშობელი მართალი ხარ სუბიექტური არის რა რაღაცა გაგექცევა ეხლა ჩვენ რაც უნდა ფორმულებით ვილაპარაკოთ გინდა არ გინდა შვილთან არ ხარ ისეთი ობიექტური ხა სხვასთან მაინც ცოტათი ობიექტურობას ინარჩუნებ იმიტომ რომ სხვისი შვილია და ცოტა მე დისტანციას იჭერ მაგრამ შენ შვილთან ცოტა გაგირბის ემოცია გაგირბის რაღაცა ობიექტურობა გაგირბის აი როგორ უნდა მიხვდეს თქვათ ან იქნებ საერთოდ არ აქვს ამას არანაირი მნიშვნელობა როგორ უნდა მიხვდეს მშობელი რომ შვილისთვის ეს საქმე არ არის თქვათ აი პირობითად დაყავს ძიუდოზე ხო ეს ხო ითხოვს თავის რესურსს ვარჯიში დროის გამოყოფა და ასე შემდეგ აი არის ეს თემა რო თქვათ გურამ ერთ ვიტყვი რაც მამაო ჩვენოსავით ვიცი არ არსებობს სურვილი არ არსებობს საქმე ადამიანმა მოინდომოს და არ მიაღწიოს არ ვსაუბრობ ბავშვებზე რომლებიც მაგალითად ფიზიკურად ან განვითარებულები ვერ არიან ან რამე ჯანმრთელობის პრობლემები აქვთ უნიჭო ბავშვს თავიდანვე ეტყობა და მან არავის დახმარება არ ჭირდება კამრის შეკვრას რო ვერ ისწავლის ბავშვი კიმანოს ჩაცმას რო ვერ ისწავლის თვეების განმავლობაში და წლების განმავლობაში რა თქმა უნდა ის ძიუდოსთვის არ შეიძლება იყოს პროდუქტიული ეს ერთი ფაქტი მეორე ის რომ მე არ მინახავს უნიჭო ქართველი ბავშვი იმდენად ძლიერი გენეტიკა და გენეტიკურად იმდენად ძლიერები ვართ ამ კონკრეტულ ორთაბრძოლის ამ სახეობაში რომ მე უნიჭო ბავშვი არ მინახავს პირველი კიდევ ის არის მშობლებისთვის გასათვალისწინებელი რომ იცი აი თვითონ დააშავებენ რაღაცით ბავშვს მოაბეზრებენ იმ კონკრეტულ თავიანთ არჩევანს და აი მოდი ფეხბურთი ვცადოთ პირობითი მაგალითია ეს ან რამე სხვა სპორტის სახეობა რაც ვფიქრობ ბავშვს ყველაზე მეტად აზარალებს იმ ნაწილში რომ დაწყებული საქმის ბოლომდე არ მიყვანას ვასწავლეთ ჩვენ შვილებს ამითი და უკან ნაბიჯის გადადგმას ვასწავლეთ. რაც ძალიან დამანგრეველია სამომავლოდ ბავშვისთვის და იგივე შემიძლია ვთქვა რომ სწავლა-განათლება ნებისმიერ პროფესიაში თუ უცბად ვერ დაინახა იმ ბავშვმა შედეგი ყოველთვის უკან დაიხევს და სხვა პროფესიის ძებნას დაიწყებს. ესეთი ბავშვები ვფიქრობ არც თავიანთი თავისთვის, არც ერისთვის, არც სახელმწიფოსთვის გამოსადეგარი აღარ იქნებიან, უბრალოდ თვითგადარჩენისთვის აგრძელებენ ესეთი ადამიანები ცხოვრებას და ძალიან სამწუხაროა. ისევ და ისევ ვფიქრობ რომ თუ გვაქვს თავში ის რომ შვილი უნდა გახდეს პროფესიონალი ბოლომდე უნდა მივაყოლოთ ბოლომდე რომ იყვეს თავის საქმიანობას არ აქვს მნიშვნელობა ეს ძიუდო იქნება თუ ნებისმიერი სხვა სპორტის სახეობა ან სხვა პროფესია ვფიქრობ რომ ჩვენ თვითონ პროფესიონალურად უნდა განვითარდეთ ჩვენ მშობლები და შვილს როგორც მინიმუმ დავანახოთ ის რომ შეიძლება ფიზიკურად დღეს ამ ეტაპზე არ აქვს მას იმის საშუალება რომ რაღაც შედეგებზე, მედლებზე, რაღაც კონკრეტულ წარმატებაზე გავიდეს, მაგრამ იმის საშუალება ყველა ადამიანს აქვს რომ იყოს თავის საქმის პროფესიონალი. და უკვე პროფესიონალიზმი, რასაც მოუტანს სპორტსმენი იქნება თუ ნებისმიერ სფეროში, ეს უკვე არის ის რეალობა, რომელსაც ჩვენ და ჩვენს ქვეყანას აუცილებლად ჭირდება რომ გაუაზრებლად მოტანილი შედეგები კი არა. ვფიქრობ, გააზრებულად პროფესიონალებისგან მოტანილი შედეგი უფრო მძიმე იქნება, უფრო ფასეული იქნება და უფრო კაშკაშა იქნება და ამას უნდა მიაქციონ ჩემის აზრით მშობლებმა ყურადღება. ჩვენ აქვე მარტივად შემიძლია თქვა რომ ჩვენ რაღაც ისეთი აღზრდის მეთოდები ჩვენს ოჯახებში, ჩვენს ქვეყანაში ხშირია ის რომ ბავშვი პირობითად ჩაქუჩი ჩაირტყა მстиჩი და ამის გამო მას ეჩხუბებიან რატო ჩაირტყი ჩაქუჩი ხელშიო. ვფიქრობ რომ ბავშვს მაქსიმალურად უნდა უთანაგრძნოთ და როცა შევატყობთ რომ მისთვის რაღაცა მოსაბეზრებელია, ჩვენ საკმარისი ასაკი მშობელი ხარ ადამიანი, ასაკი გაქვს და ყველა გზა შეგიძლია მონახო იმისთვის რომ ბავშვი განმუხტო გამოიყვანო მდგომარეობიდან და ახალი мотивაციით, ახალი იმედებით, ახალი მხიარული ხასიათით და უბრუნო იგივე საქმეს, რომელიც
ძალიან დიდ შრომას მოითხოვს და ეს შრომა არ უნდა იყოს ბავშვისთვის საშიში. ხო, რაღაცა ერთგვარი რუტინა, პრინციპში რომ დავფიქრდეთ, ეხლა შენმა ნათქვამა ფიქრებით წამიყვანა მე ჩემს შეცდომებზეც და ზოგადად სხვების შეცდომებზეც, რომ თავარი პრობლემა მე მგონი, რასაც მშობლები უშვებთ ხოლმე არის ის, რომ დრო არ გვაქვს საკმარისი საკუთარი შვილებისთვის, აი როგორც სამსახურს ისე ვერ უდგა ხო და ვაცადოთ ხო, შეიძლება რომ ვაცადოთ. ხო, ეგ არის, ეგ ამბავი. თვითკრიტიკა რა თქმა უნდა ნაკლებია ადამიანებში, მაგრამ არ იყო მის განვითარებაში ჩართული. შორიდან სამსახურში რაღაც ერთი კვირიდან ერთი დღის შეფასებით რაღაც არ მოგეწონდა, იცი შენი საქმე არ არის ეს და თავი დაანებე, გამოდი აბა რას დაგორაობ და კრიტიკა და შეურაცხყოფა დამამცირებელი სიტყვები თუ რაღაც ამითი ბავშვს ვერ უშველით. ბავშვს უნდა დავანახოთ, რომ შენ მისი რეალური შეფასება შეგიძლია. და მე ვფიქრობ, რომ დასათმობია დრო და თუ გვინდა რომ იყვნენ წარმატებულები, რა თქმა უნდა, ოჯახის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი სპორტსმენი მართლა შემხედრია გურამ, რომელსაც ვერ ვშველი, იმიტომ რომ ისეთ პრინციპებზე ოჯახში აღზრდილი, რომ უბრალოდ გადარჩენის შანსი აღარ არსებობს. ეგ ძალიან დიდი ტრაგედიაა და ესეთია სირთულე. ეხლა ჩემი შვილი მათე, რომელსაც შენ იცნობ, მოკლედ ისეთი სპორტით არის გადაცებული, რომელიც ჩემთან საერთოდ ახლოსაც არ ვარ და არც ტელევიზორშიც კი არ მინახავს, ასე ვთქვათ, რაღაც სიმძიმების აწევ ვარჯიშობს, მაგრამ რო უყურებ ხოლმე, როგორი ბედნიერია, როცა ის ამ საქმეს აკეთებს, რამდენჯერმე გამიელო, ასე ვთქვათ, და კინაღამ წამომცდა, რომ შეეშვი რა საერთოდ მაგ სპორტს გაანებე, აი რაში გჭირდება, რაღაც ფიზიკურადაც არ მომწონს ეს ძალიან ზედმეტად დაკონთული ხალხი, მაგრამ იცი რას ვფიქრობ ხოლმე, რომ მე არ ვიცი რა სიამოვნებას იღებს, ბედნიერია ფაქტობრივად, ეხლა მე რო უყურებ, რომ მიდის, როგორ ვარჯიშობს, რომ შეუულია 6 საათიც კი ხანდახან რაღაც პატარ-პატარა შესვენებებით რაღაც აი არ იწვება, ასე ვთქვათ, ადამიანი. ხო, აი მე რა უფლება მაქვს ამ შემთხვევაში, რომ ჩავერიო, არ ვიცი, ვერ ხედავ მის მომავალს ამ თვალსაზრისით და რაღაცა შეცდომაც არ მინდა ხოლმე რომ დაუშვა და რა მინდა იცი კითხო, ერთი მთავარი პრობლემა განსაკუთრებით რაკი შენ სპორტსმენი ხარ და თან სპორტში მყოფ ადამიანებთან უფრო მეტად გაქვს შეხება, რაც ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე გამოსადეგი მაგალითი იქნება. როგორ უნდა შეაგუოს მშობელმა, წუთნელი ამას წესით უნდა აკეთებდეს, მაგრამ მშობელმაც ბავშვი მარცხის იდეას, იმიტომ რომ აი მინახავს ადამიანები, ბავშვები, რომლებიც მარცხის დროს სრულიად ჩამოიშლებიან ხოლმე, აი ჩამოინგრევიან ხოლმე და საერთოდ ფეხზე ადგომა მერე ძალიან უჭირთ. აი რაღაცა ვერც კი უშვებს იმ იდეას, რომ შეიძლება ის ოდესღაც დამასწროს. ეხლა სპორტი პირდაპირ ეგ არის, ხან იგებ, ხან აგებ, ხო ეხლა სულ მუდმივი გამარჯვება უბრალოდ წარმოუდგენელი არის ეხლა მაგ ამბავში. რაც რობოტი უნდა დაიბადოს ალბათ ვიღაცა, რომ ყველა შერკინება მოიგოს. აი როგორ აჩვევს წვრთნელი ამ იდეას და მშობელმა რა უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ ზოგიერთ მშობელს ეს მისი აი ამას წინათ იყო ერთ საუბრობდით რაღაც თემაზე და მშობელმა მითხრა, რომ ჩემმა შვილმა რომ წააგოსო რამეშიო, აი ნებიგან სპორტზე არის ყველაფერი, აი რამეში რომ წააგოსო, მირჩევნია რომ მოკდესო ვიდრე თქვათ ის დამარცხებული ბავშვი მსხვერპლია. ხო, აი ეს ბავშვი ფაქტობრივად არჩევანის წინაშე დგება, ან მოკვდი, ან წააგე. აი ამ შემთხვევაში რა არჩევას მიცემ, რომ შენ შეუმსუბუქო მშობელს, ასე ვთქვათ, ეს სტრესი. ხო, მოკლედ, მთავარი საშეჯიბრო მიმართულება რას მოიცავს მარცხს და მოიცავს გამარჯვებას. ეს უნდა გავიაზროთ. მშობლებმა აუცილებლად უნდა გაიაზრონ ის ფაქტი, რომ რა დამოკიდებულებით მიყავთ სპორტში. მაგალითად, წეხან რამოდენიმეჯერ ვახსენე სიტყვა პროფესიონალი. არ შეიძლება მარცხის ცუდად აღქმა, თუ შენ ემზადები რომ გახდე პროფესიონალი ძიუდოისტი, ან პროფესიონალი ნებისმიერ შემთხვევაში. თუ კი შენთვის მარცხი დამანგრეველია, ესე იგი შენ არ ისწრაფი პროფესიონალიზმისკენ. ესე იგი შენ უკვე გგონია რომ პროფესიონალი ხარ. ეს ფაქტია. იმიტომ რომ თუ შენ ისწრაფი რომ გახდე პროფესიონალი, მარცხის შემთხვევაში, ოღონდ ბრძოლაში მარცხის შემთხვევაში, ეს მარცხი იმიტომ რომ დამეზარა, ეს არ არის პროფესიონალური. ბრძოლაში, როცა ხედავ რომ ბავშვი თავდადებულად იბრძვის, მაგრამ ვიღაც მეორე მაჯობა, ესე იგი ვიღაც რაღაცაში ჯობნის. და პროფესიონალი ამ მარცხს გაუკეთებს ანალიზს და ხვალ უკეთესი გახდება. და ანუ ეს არის იმის შანსი, რომ ბავშვი გახდეს ხვალ უკეთესი. საბავშვო სპორტით არ ისაზღვრება რეალურად დიდი სპორტი.
სადაც ოლიმპიური და მსოფლიო ჩემპიონატის მოგებები ქვია. მაგალითად, ის არ წაგებული შეხვედრა, რომელიც წააგო და რამაც ხასიათი უნდა გამოუსწოროს და ღირსეულად მიიღოს მარცხი, რომ იმ მარცხის მიზეზების გაქარწყლება იქნება თუ ეს აღმოფხრა იქნება მისი პრაქტიკიდან ის დაშვებული შეცდომები, რამაც მარცხამდე მიიყვანა, ეს მარცხი აძლიერებს სპორტსმენს. ამ პატარ-პატარა მარცხებით, პატარ-პატარა გაცემული ჩვეულებრივი სტრატეგიული ბრძოლები, როგორც არის, პატარა რაღაც რაოდენობა ხალხს შეწირავენ, პატარა-პატარა ბრძოლებით ემზადება დიდი დარტყმისთვის, რასაც საერთო ჯამში გამარჯვებამდე მიყავს, ან ყოველ შემთხვევაში წარმოუდგენია, რომ მიიყვანს იმ კონკრეტულ მთავარ სარდალს თუ ნებისმიერს. იგივე ფაქტორია პატარ-პატარა მარცხებით, პატარ-პატარა დაზარალებული ბრძოლებით უნდა მოვემზადოთ ჩვენ დიდი გამარჯვებისთვის. დიდი გამარჯვება, რასაც ნიშნავს მსოფლიო და ოლიმპიური ჩემპიონობა. თუ არა, მაშინ ეს მარცხი აუცილებლად მოვა ოლიმპიურ თამაშებს და იქ გამოსწორების შანსი აღარ არის. იმ მარცხის ემოცია, რომ ვიცით ჩვენ როგორ მარცხდებით, როგორ არ უნდა დავმარცხდეთ, მარცხის შემდეგ როგორები ვართ, როგორ უნდა გაიზარდოს სპორტსმენი, თუ არა ეს ბავშვურ ასაკში, იქ ამას ვეღარ ვასწავლით. იქ უკვე ეს ემოციების დონეზე რაღაცა მოწყენილობის, მორალის ჩამოშლის, სპორტული ფსიქოლოგიის არევის და აი მილიონი ხელისშემშელი ფაქტორის ხარჯად ჯდება ეს ყველაფერი. კიდევ ვიძახი, თავარი არის ბავშვი მონდომებული იყოს, თავარია იბრძოდეს და მარცხი კატასტროფა არ არის, პირიქით. სულ იმას ვეუბნები პატარა ძიუდოისტებს, როცა ვარიგებ, რომ თუ გინდა გახდე დიდი ჩემპიონი, თუ ამ ჩემპიონობის გზაზე ვინმე გაჯობებს და მოგერევა და მოგიგებს შეხვედრას, მიდი და უთხარი მადლობა, იმიტომ რომ იმან დაგანახა სად იყავი სუსტი. თუ შენ განვითარება არ გინდა და დღეს შენ პატარებში, ჭაბუკებში, ახალგაზრდებში რაღაცა შეხვედრებს იგებ, არაფერს არ აგებ და თავი მაგარი გგონია, აქ რეალური ბრძოლა არ არსებობს ჭაბუკებში, არ არსებობს ახალგაზრდებში რეალური ბრძოლა. რეალური ბრძოლა და ტიტანების ბრძოლა არის იქ, სადაც ნამდვილი შედეგები დგება და ამისთვის მე ვფიქრობ, რომ სპორტსმენს ძალიან დიდი მხარდაჭერა ჭირდება იმ ნაწილში, რომ მან მარცხში მარტო ცუდი არ უნდა დაინახოს. აი იმ წიგნში, რომელზეც ჩვენ ერთად ვიმუშავეთ, რამდენიმე კარგი ესეთი მიგნება ქონდა და მინდა რომ რაღაცნაირად აქაც გამოვიტანოთ და თქვათ, ერთი იყო ის, რომ შენ ახსენებ შენ პირად გამოცდილებას, როდესაც ოჯახში ნაადრევად გაგალიდერეს, ასე ვთქვათ, აი შენი ფუნქცია ცოტათი უფრო მეტად როგორც სპორტსმენის ზედმეტად წინ წამოწიეს იმ თვალსაზრისით, რომ რაღაც გარკვეულ ტიპის ჩარჩოებში არ მოეკეცი და ამას ამბობდი სინანულით, რომ შეიძლება და უფრო მეტი შედეგიც კი მიმეღწია, ვთქვათ, ეს რომ ესე არ ყოფილიყო. აი ამ ნაწილშიც საინტერესო იქნება გამოცობა და მე მეორე შეკითხვასაც მე დავსვა. კი ბატონო, მაგალითად ახალგაზრდულ ასაკში, რომელშიც ჩვენ ყოფილვართ ყურა, გგონია და წარმოდგენა გქონდა იმისი და ანუ გვეგონა ყოველ შემთხვევაში, რომ ჩვენ იმ ეტაპისთვის უკვე ყველაფერი ვიცოდით. არ შეიძლება 19 წლის ადამიანმა იცოდეს ის რაც იცის ორმო. მე ვიძახი ადამიანი, რომელიც ვითარდება და ცხოვრებისეულ გამოცდილებებს და მაგალითებზე მაქვს საუბარი. დროს თავისი ძალა აქვს, დროს თავისი მაგალითები აქვს, დროს თავისი პრაქტიკა და გამოცდილება და ის ენერგია აქვს, რასაც გაბრძენებს ადამიანს და რეალურად სრულყოფილს ქმნის. მოკლედ ამითი დაუბრუნდები შენს კითხვას, რა შემთხვევაში შემიშალა მე ხელი. იქიდან გამომდინარე, რომ არ ვიყავი ფუფუნებაში გაზრდილი ბავშვი და შესაბამისად არც ოჯახს არ ქონდა ამისი საშუალება და მაგიტომ არ ვიყავით. ვფიქრობ, რომ მამაჩემს იმდენად გაუხარდა და იმდენად ესიამოვნა და ამაყობდა ის, რომ მე წარმატებული სპორტსმენი გავხდი, რომ უნდოდა მადლიერება და პატივისცემა რაღაცა თუნდაც მატერიალურით ჩემთვის დაეფასებინა, ან ახალი სპორტულები ეყიდა, ან მანქანა, ну, როგორც ხდება ხოლმე სპორტსმენის დაფასება ოჯახისგან და ამის საშუალება მამაჩემს არ ქონდა. და ის რაც მან მოიფიქრა და ის რაც მან გადაწყვიტა იყო ის, რომ პატივისცემის ნიშნად, იმიტომ რომ მე წარმატებული სპორტსმენი ვიყავი, ადგა და გამალიდერა. რომ ჩემ სიტყვას ფასი დაადო
და ფაქტიურად 17-18 წლის ასაკში ოჯახში არ ვკითხულობდი, როდის მივიდოდი, არ ვკითხულობდი, როდის წავიდოდი და ყველა გადაწყვეტილებას, რომელსაც მე ვიღებდი, ყველაფერი იყო მისაღები ჩემი ოჯახისთვის. ამ შემთხვევაში რაღაც ნაწილში გამიმართლა, რომ თავხედურ გადაწყვეტილებებს არ ვიღებდი, მე გამიმართლა პირადად და მას შემდეგ მათ გაუმართლათ ჩემ მშობლებს და ყველაზე მეტი, რა თქმა უნდა, ეს იმ მომენტშიც მსიამოვნებდა და ეხლაც მსიამოვნებს, იმიტომ რომ ამაჩემ აი ესე ამხელა პატივი მცა, რომ ნაადრევად დაგადგა გვირგვინი, დამადგა მეფის გვირგვინი ოჯახში და მეორეს მხრივ სუფთა სპორტულ ნაწილში ის რაც დამაკლდა მე ძიუდოში და რამაც შემიშალა ხელი, კისრის მომგრეხი არ დამრჩა არავინ. აი ეს ფუნქცია რომ ამაჩემს არ მოეხსნა ეს რომ არ მიეტოვებინა და მე მყოლოდა ისეთი ძლიერი ადამიანი რომელიც ჩემ ცდარ გადაწყვეტილებებს ხელშემიშლიდა გადაწყვეტილებებში ვფიქრობ რომ ეს უფრო გაუმადგებოდა დღეს ამ გადმოსახედიდან რო ვაფასებ თუმცა გულისწყეტით არ ვამბობ იმითი რომ ბედნიერი ვარ რომ ყავდა ესეთი ერთგული მამა და ამას შენ კარგად იყენებ როგორც მწვრთნელი რა თქმა უნდა ამას მე ვიყენებ და რა თქმა უნდა ეს მომავალთაობას გამოადგება და ადგება და ეს მარტო ჩემი ისტორია არ არის ძალიან ბევრ სპორტსმენს გამოადგება სულ ყოველთვის მაგას ვამბობ რომ რაც შეიძლება ჯერ პირადულში ვეუბნები სპორტსმენებს რომ რაც შეიძლება დიდხანს იყვნენ ბავშვები იმიტომ რომ ყველაზე ლამაზი წლები ყველაზე მხიარული და ლაღი წლები არის ბავშვობის წლები და ნუ ცდილობთ რომ მალე დაკაცდეთ და ეს რაღაცა ბიძები გახდეთ აქედან გამომდინარე ვთვლი არა ეგრეა რომ რაც შეიძლება მეტხანს დაუდგეთ შვილებს გვერდით რომ ვიყოთ ჩვენ ოჯახში უფროსები და მამამ დედამ რომ იქ ოჯახის წამყვანის ფუნქცია შეითავსონ და ბავშვებს არ მიეცეთ ნაადრევ ასაკში შეცდომების დაშვების უფლება ეგ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ფაქტობრივად ეგ აღზრდის ეს თავარი პრინციპიც კი არის რა ძალიან ბევრი ადამიანი ამასთან უსმენდი რაღაც პოდკასტს ერთ-ერთი გამოსვლელი ამბობდა რომ ბავშვს უნდა მისცეს სრული თავისუფლება, სრული ასე არავითარი ჩარჩო არ უნდა კონდეს და თვითონ უნდა განსაზღვროს საკუთარი ცხოვრება როგორ დაგეგმოს. მეორეს მხრივ ვიღაც ამბობს რომ საერთოდ არავითარი ის არ უნდა მისცეს თქვა ლავირების საშუალება და ყველაფერი შენ უნდა დაუგეგმო. ეხლა შენ რასაც ამბობ ფაქტობრივად ეს არის მესამე გზა, რომელიც არცეც ბოლომდე არ იზიარებს და მე მაგაზრს ვიზიარებ, რომ ბავშვს ჭირდება ჩარჩო, ბალანსი ჭირდება რაღაცა, რომელიც იქითაც გასვლა არ შეეხა არასრულწლოვანს ხო შეგიძლია აუხსნა მარტივად, რომ თქვა სიგარეტის მოწევა კანონმდებლობითაც აკრძალულია, საჭესთან ვერ დაждდები, ნაადრევად ვერ დაოჯახდები, ესეთი კანონები ხო არსებობს? და მაგალითად რისი მისწრაფება აქვს, მაგალითად შეიძლება ჩემი შვილი ხატავდეს და ის უბრალოდ წარმოიდგინოს იმან, რომ ის რაღაცას უბრალოდ აკეთებს, არა და მე ვეუბნები რომ შენ ხატავ. მე თუ მაქვს ამის ანალიზის უნარი რომ უთხრა რომ მოდი შვილობა იქნებ უკეთესად დახატო. და მიუთითო და დავანახო გზა ეს რატო არის რამე ხელი შემშლელიან რაღაც. მეც ვერ ვიგებ შე შემთხვევაში მაგ დამოკიდებულებას. იქიდან გამომდინარე რომ ბავშვს რაც მოეწონება, ბავშვს რაც უნდა ეს მე მესმის დღეს ესეთი ფრაზები, ბავშვს რომელსაც არაფერი არ იცის? რომელ ბავშვს? არ იცის იმან ცხოვრება რა არის. ის არ იცის როგორც მინიმუმ როგორი რთული ცხოვრება ელოდება მას წინ. მე ვაჩვენებ ჩემსას მე ვეხმარები ჩემი შეხედულებით რაც მას გამოადგება და უკვე რეალურად იმ სულწლოვნების ასაკს რომ მიაღწევს და მას თვითონ დამოუკიდებლად პროფესიის ნებისმიერი სხვადასხვა რამის შეძენის სურვილი გაუჩნდება ღმერთმა გამომარჯოს თავისით რასაც გააკეთებს გააკეთოს მე ამას ძალდატანებით ან რამე ისეთი რომ 18 წლამდე ბავშვი გაუბედურდეს ამას არ გულისხმობ რა თქმა უნდა ვგულისხმობ იმას რომ ის ცხოვრებისეული პრინციპები რომელიც მისთვის ძალიან რთულად დაუდგება ცხოვრების გზაზე აუცილებლად არ არსებობს ეტაპი რომ რაღაცა რთულად არ იყოს გასავლელი ამ სირთულისთვის მშობელმა უნდა მოამზადოს შვილი თუ არა 15 და 16 წლის და ნებისმიერ სხვა ასაკში დაბალ ასაკებში ბავშვმა არ იცის წინ რა ელოდება იმ ბავშვს ყველა ეფერება ყველა კოცნის ყველა ეხუტება ყველა უვლის და ბოლოს რომ დარჩება ცხოვრებასთან პირისპირ მე რა მოხდება ხო, ეგ არის, რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენ რაღაც მოკლევადიანად, ანუ ორი ტიპის მშობელია, ერთი რომელიც
ჯუნგლებში, რომელსაც ჯუნგლებში მიყავს შვილი, ოღონდ წინ ეფარება და უცბად ხო შეიძლება გარდაიცვალოს ან რაღაც ჩამოშორდეს და ტოვებს შუაში ესე ვთქვათ, ყოველგვარი გამოცდილების გარეშე ამ ბავშვს, რომელიც ფაქტობრივად ხელფეხება უჭირ, მეორეა რომ დაიბადება და ეტყვის რომ აგენ წადი ჯუნგლებში და შეიძლება გაიკვლიე გზა, ანუ მე ჩემ შვილებს სული პასუხისმგებლობით ზუსტად მაგდამოკიდებულებით უდგები და მთავარი გრძნობა რაც გამოჩნია, მე ვიცი რომ ჩემი შვილები, ჩემი ნივთები არ არიან. ჩემი შვილები არიან პიროვნებები, რომლებსაც პიროვნულ განვითარებაში მაქსიმალურად უწყობ ხელს. ძალიან საინტერესოა. მე მინდოდა მეკითხა შვილებთან შენი ურთიერთობა როგორც მამა, აი თან განსაკუთრებით რა არის პედაგოგი როცა ხარ და როცა გიწევს ასე ვთქვათ, აი მენტორის როლში ყოფნა, ხო? შენ ხო ფაქტობრივად რაღაცა ტიპის პასუხისმგებლობა აღებული გაქვს, თუნდაც შენს სპორტსმენებზე, ვისაც მიყვები, ხო, ესე ისახარ რაღაცა მეგზურივით ხარ, ხო, ჩემპიონატიდან ჩემპიონატამდე ყოველ დღე რაღაცა აკვირდების შეცდომას რო უშვებს, ხარდამჭერი ხარ, სადღაც არ უშვებ იმაზე მეც, აი იმ წიგში მკითხველი წაიკითხავს კიდეც, საოცარი სისტემა გაქვს მოფიქრებული. თუნდაც ამ სპორტსმენებთან კომუნიკაციის რომ რაღაცა გზიდან ნაადრევად არ გადავიდნენ ასე ვთქვათ რა მათ შორის ფინანსური ანაზღაურება და მანქანის ყოლა და ასე შემდეგ ეს დეტალები ხა ჩვენ აქ არ გვინდა გავშალოთ მაგრამ აი შენ თვითონ შვილებთან როგორ ახერხებ ამ ყველაფრის ლავირა ხო გაგირბის ასე ვთქვათ მე სამწუხაროდ სხვი შვილებით უფრო მეტად დაკავებული ვარ აბზდელობით თემებში ვიდრე ჩემს საკუთარ შვილებთან მაგრამ მაქსიმალურად ჩვენ შორის არსებობს ჩემსა და ჩემ შვილებს შორის არსებობს საკომუნიკაციო საშუალება რომელთაც მეკონტაქტებით ერთმანეთს საუბრობთ ვუსმენთ და ის საჭიროება როცა მათ ჩემი ჩამოყალიბებული აზრი აინტერესებთ უკვე ამა თუ იმ საკითხზე მე ბედნიერი ვარ რომ ისინი ყოველთვის ითვალისწინებენ იმას რომ იმ ოქროს შუალედს მოძებნიან რომელიც ჩემ აზრად ითვლება და თავიანთ ცხოვრების და მიმართულების საჭიროებას არგებენ ამ ყველაფერს და როგორც ჩემ აზრად ისე საკუთარ აზრად და რაღაც ისე ოქროს შუალედი გამოდის ამ ყველაფრიდან და ვფიქრობ რომ მაგ ნაწილში ძალიან გამიმართლა რომ ჩემ შვილებს ანალიზის უნარი აქვთ პირველ რიგში ის რომ ის ფაქტი რომ რასაც მე როგორც მშობელი ვეუბნები ისინი დარწმუნებულები არიან რომ მე მას მათ ყველაფერს ველაპარაკები რწმენის დონეზე და არა ისე რომ ვიღაცის მაგალითზე ან რამის მაგალითზე მე უბრალოდ ისიც წამს იმას ვეუბნები არასდროს ჩემი მოთხოვნა და ჩემი მითითებები არ არის კატეგორიული არჩევნის საშუალება ყოველთვის აქვს ჩემ შვილებს რომ ან მიიღონ, ან თუნდაც არ მიიღონ, ან ვიდაოთ, ან მომცენ იმის საშუალება, რას გულისხმობდი ამა თუ იმ კონკრეტულ რჩევაში და ვფიქრობ, რომ მათი გონივრობა კი არა, ვფიქრობ, რომ უფრო გენეტიკა მუშაობს, იმიტომ რომ რაღაც არის ძალიან ბევრი საკითხი, რასაც კონკრეტულად ჩვენ ერთნაირად უყურებთ. შენ იმ აზრის მომხრე ხარ, რომ ასე ვთქვათ, მარტო წვრთნარას უზავს თუ ბუნებამ წამოშორო? რა თქმა უნდა. გასაგებია. რა თქმა უნდა, არიან ადამიანების კატეგორია და ბავშვების, მოზარდების, ახალგაზრდების, რომლებთანაც რანაირი ჩამოყალიბებული აზრიც არ უნდა ქონდეს რომელიმე კონკრეტულ საკითხზე, მათ იმ საკითხზე არ უნდა ელაპარაკო. ან არ გისმენენ, ან არ მოისმენენ, ან უბრალოდ არ ჭირდებათ, რომ ეგ ესმოდეთ. და გარბიან და ისტრესებიან და არ უნდათ რა კონკრეტული თემა და რა თქმა უნდა ეგ ეგრეა რა. მარტო წვრთნა ვერ უშველის ბუნებითაც უნდა იყოს მომსმენი, დამჯერი, თვინიერი. ოღონდ ბავშვი ესე უნდა გაუზარდოთ. და ჯიუტობის და პროტესტის განცდა არ უნდა დარჩეს ბავშვს და მშობელში კონკურენტი არ უნდა დაინახოს, ტირანი არ უნდა დაინახოს, რაღაცა დამსჯელი ადამიანი, რომელიც ვერ გაუგებს. და ეს იმ მაგალითებით ყალიბდება გურამ, რასაც ეხლა ვთქვით, რომ ჩაქუჩო ბავშვი ხელში ჩაირტყამს და უარესად რო მოეპყრობიან რომ რატო გააკეთეს, რატო მოკიდეთ ჩაქუჩის ხელი. პირიქით იმის მაგივრად რომ ჩაქუჩის ხმარების ტექნიკა ვასწავლოთ ბავშვს რომ შემდეგში ხელში არ გაირტყას. ამნაირი დამოკიდებულებით აღზრდილი ბავშვი ყველაფერსაც გეტყვის, ყველაფერს შეგეკითხება და ყველაფერს ისე გაიგებს როგორც საჭიროა. მან ერთი საინტერესო თემა არის ესე იგი დამარცხებულები, რომლებიც ცდილობენ რომ გამარჯვებულები გაზარდონ. აი ეს მაწუხებს ეს პრობლემა. ეხლა აი მაგალითად ხშირ შემთხვევაში ეს ისეთ მამას მოსდის,
რომელსაც რომელიც თვითონ არის უუნარო ხშირად ჩაქუჩის ჩაჭედების ან ზედმეტად პერფექციონისტულად უდგება აი ამ თემას მიხვდით და ხანდახან აი ხშირ შემთხვევაში განსაკუთრებით მამები ამ შეცდომას ჩვენ შვილებისთან მიმართებით უშვებთ ხოლმე თქვათ აი მაგალითად არის შემთხვევა რომ პრინციპში დედებიც არ აკლებენ ხოლმე თქვათ ამ დამოკიდებულებას რომ თუ თქვათ სადღაც ვიღაცამ დაგჩაგრა პირობითად სკოლაში თუ თვითონაც ეს რაღაცა ტიპის ამბავი გამოვლილი აქვს ან ჩაგვრელი იყო ან თვითონ იყო დაჩაგრული შვილს გასახანს არ უტოვებენ და აი ამ თვალსაზრისითაც სტრესში აგდებენ რომ შენ არავინ გაგიბედოს როდესმე რომ ვიღაცამ რაღაცა ზედმეტი გითხრას და ბავშვი მოჭიმულია მისი ბუნებას აი თქვათ ვაკვირდები პირობითად ჩემ მოსწავლეს და ბუნებით არ არის არც მოძალადეა არც აგრესიულია მაგრამ მოყვება უკნიდან ოჯახიდან თქვათ ეს დავალება სტრესი რომ პატარა შეხედვაზეც კი საპასუხო რეაქცია გამოამჟღავნე, მუშტი გაიქნიე, ჩაარტყის, ცემე რაღაცა და ბავშვი არის დაძაბული, რაღაცა ეს დისონანსში ვარდება. აი ამ თვალსაზრისითაც ხო სერიოზული, რა ვიცი, სამუშაოა ხომ ეხა მშობელს ვერ შეცვლის შენ პირობითად როცა მწვრთნელი ხარ. მშობელს არ უნდა შეცვლა, არ ჭირდება. ყველა მშობელი და ჩვენ ადამიანები ხშირად მე ერთ რამეში დავწმუნდი რომ ოპერატიულად მიღებული ინფორმაციის საფუძველზე ვიღებ ჩვენ გადაწყვეტილებებს ან მოქმედებას ვაყოლებთ იმას რომ აი ოპერატიულად რაღაცა მივიღეთ გონებაში მე ვფიქრობ შვილის აზრდა უნდა მოხდეს შენი პიროვნებიდან ქვეცნობიერი როგორიც გაქვს ადამიანს იმ მეთოდებით უნდა აღზარდო შვილი არ შეიძლება ჩაქუჩის კონკრეტული ჩაქუჩის ჩარტყმის ფაქტზე რაღაცა გაამახვილო ყურადღება არა ის როგორ შეგეხო სულში ის რამდენად შეგეხო რომ აი ქვეცნობიერს როგორ უნდა ამ ჩაქუჩის ჩარტყმის ან გარტყმის პრობლემის აღმოფხრა. აი გულის ხმას უნდა მიყვეს მშობელი ჩემი აზრით შვილის აღზრდის პროცესში. და ის მათ შორის იქნება სინქრონი. მაქსიმალურად უკან დახევა შენ თვალსაზრისით შენ ამბობ ოთარანთქვრივის მიდგომას რომ ჩემი თვალებით ხედვას აღარ შევეშვები და შენი თვალებით შევხედავ. რა თქმა უნდა, აბა ეგ არის. პლუს მაგას რომ შვილის თვალებით დაინახო სამყარო და ამას დაამატო შენი გამოცდილება, რომელთაც გაგივლია ის გზა, რომელიც ხვალ შენ შვილს აქვს გასავლელი. და ამას ეს არის ქვეცნობიერის ძალა. და ის ოპერატიულად მიღებული ინფორმაცია, რომელმაც ზარმაცი ტვინი, ყველაზე ზარმაცი რომ აამუშავა ისე რომ აგრესია გამოგამჟღავნებინა, მე ვფიქრობ რომ უნდა შეერცხოს მაგ მომენტში მშობელს და შვილს თანაგზნობა ჭირდება მაგ დროს რომ ჩამოყალიბდეს ჩამოყალიბებულ პიროვნებად და არა ის რომ მას იმის ეშინოდეს რომ რომელიმე მშობელი დედა ან მამა მის დაშვებულ შეცდომაზე მას გააკრიტიკებს, გალანძღავს და არ მინდა კიდე სხვადასხვა რაღაცები ვთქვა რომ რაც შეიძლება რომ მოყვეს ამ ყველაფერს და როცა შვილს წამს იმისი რომ ის მისაღებია ისეთი როგორიც არის მე ვფიქრობ ამ შვილს შორის მიუღწეველი აღარაფერი აღარ არის ან დედა შვილს შორის ეგ სხვათა შორის შემიმჩნევია სვანეთში სუამობ ხოლმე რომ ყველაზე მეტად ჩვენს ქვეყანაში ვისაც გამოსდის ეს პიროვნული ურთიერთობა ადამიანებს შორის ეს თქვენ კუთხეში სვანებს გაქვთ ნამდვილად იმიტომ რომ მეორეს გაუთვალისწინებლობა რა ვიცი მე არ შემიმჩნევია ხოლმე მახსოვს სვანეთში ვიყავი ერთხელ სტუმრად და რაღაც ბავშვებს დაუძახეთ რაღაც თემა ვთხოვეთ გავაკეთეთ და მე თავისით წავიდენ და ჩვენმა მასპინძელმა აი ძალიან შესამჩნევი იყო ჩემთვის დაუძახა ბავშვებს ხელახლა მოიყვანა და უთხრა მადლობა რომ თქვენ წერა თამაში შეწყვიტეთ ჩვენთან მოხვედით რაღაცა პასუხები გაგვეცით იმ შეკითხვებზე რაც ჩვენ გვჭირდებოდა და სხვა დროსაც თუ რაღაცა მოხვალთ გაგვიხარდება აი ნახე როგორ დამოკიდებულება იყო ის კი არა რომ ბავშვია და აბა მე დამჭირდა და მოდი და გამეცი პასუხი არა დაუძახა სათითაოდ ყველას მადლობა გადაუხადა და გაუშვა და სულ მახსოვდა ხოლმე ეს ზუსტად მაგ აზრების და მაგის გათვალისწინებით ვამბობ ამ ფრაზას რომ შვილი არ არის ნივთი. შვილს რომ წყალს მიაწვდი როგორც მადლობა უნდა გითხრას რომ მიაწოდე ისე არის შვილზეც სათქმელი რომ წყალი მოგაწოდა მადლობა იმიტომ რომ ადამიანია ისიც. ძალიან საინტერესო არის შენთან ყოველთვის საუბარი რაღაცა შეჯამებისკენ მინდა წავიყვანო და სტანდარტული შეკითხვა ყველა სტუმარს ამას უსვამ ხოლმე როგორია ბედნიერი ბავშვი შენი წარმოდგენით აი რაღაცა იდეალური მდგომარეობა რომ მოვიფიქროთ როგორია ბედნიერი ბავშვი როგორ ხედავ ბედნიერი ბავშვი ვფიქრობ ბედნიერი მშობლების ოჯახში იქნება ბედნიერი ბავშვი აუცილებლად. როცა წყვილი, ცოლ-ქმარი არიან ბედნიერები, არ შეიძლება ბედნიერების ფონზე
ბავშვი არ იყოს ბედნიერი და მშობელი ბედნიერი ნიშნავს ბავშვს ბედნიერს. ჩემი აზრით ეგ არის. მოკლედ შენ მარტო ოქროების მოპოვება არ იცი, ოქროს ფორმულებსაც გვიტოვებ ხოლმე და მართლა ოქროს ფორმულა ბედნიერი მშობლების შვილი, ბედნიერი ბავშვი არის. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მე შენ გაჩუქებ ჩვენ წიგნს ბედნიერ ბავშვს. თუ შეიძლება მომოწოდე. აი ესეთი შესანიშნავი წიგნი არის იულია ჰიმენრეითერის გამოცემული, ისა დაწერილი ბედნიერი ბავშვი. ამ ჩვენი პოდკასტის სპონსორი არის სწორედ ეს წიგნი და მე ვფიქრობ, რომ შენს პატარა ნიკოლოსთან ურთიერთობაში რაღაც კითხვები ალბათ კიდევ გაქვს. არ არის ალბათ ისეთი ამბები, რომელიც ბოლომდე ამოწურულია. მეც ხშირად ვკითხულობ ხოლმე ამ წიგნს, ძალიან საინტერესო კონკრეტული მაგალითებია მოყვანილი და ყოველთვის ვცდილობ, რომ გავითვალისწინო. მადლობა, რომ ესეთი გარდა იმისა, რომ ასეთი კარგი პროფესიონალი ხარ, ასეთი კარგი მენტორი და აღზრდილიც ხარ და საინტერესო რჩევებს გვაძლევ ხოლმე. მე როგორც მასწავლებელი შენს რჩევებს როგორც მასწავლებლისას სიამოვნებით ვითვალისწინებ ხოლმე. ჩვენი შეხვედრა დასრულებული არის. თუ მინდა მაყურებელს ვთხოვო, რომ თუ რაიმე თემა გაინტერესებთ კიდე, რომელზეც გინდათ რომ ვილაპარაკოთ, სიამოვნებით მოგწერეთ, მე მოვიწვევ სტუმრებს და ესეთ ვიწრო სალონურ კამერულ გარემოში განვიხილავთ. მადლობა რომ გვიყურებთ და მომავალ შეხვედრამდე.